მე და ალბათ ყველა თქვენგანი ვფიქრობთ, რომ 3D პრინტერები და ხელოვნური ინტელექტი რაღაც საოცნებო მომავალი არ არის და ეს ჩვეულებრივი ყოველდღიურობა. ძალიან ბევრი იყენებს 3D პრინტერს სახლში საყოფაცხოვრებო ნივთების დასაბეჭდად. ახალი თაობის პრინტერი კი უკვე გზაშია. MIT სტუდენტებმა შექმნეს ხელოვნურ ინტელექტთან ერთად მომუშავე 3D პრინტერი, რომელიც საჭმლის ნარჩენებს გარდაქმნის ყოველდღიური გამოყენების ნივთებად. ესენია პატარა ჭიქები, ჭიქის დამჭერები, კონტეინერები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს პატარა ნაბიჯია, მაგრამ მომავალში ჩვენი დედამიწისთვის ეს ძალიან დიდი შვება იქნება. 3D პრინტერი იყენებს კომპიუტერულ ხედვას თითოეული ინგრედიენტის განსაზღვრად და ბეჭდვას იწყებს მაშინ, როცა მიაღწევს საჭირო კონსისტენციას. მე პირადად 8 თვის პატარა მყავს, რომელიც თვითკვებას სწავლობს და ყოველდღიურად საჭმლის ძალიან ბევრი ნარჩენი რჩება. ასეთი პრინტერი რომ მქონდეს სახლში, დავამზადებდი სახალისო ნივთებს, თან ეკოლოგიურად სუფთა იქნებოდა. ძალიან დიდი მადლობა შემქმნელებს და მეტი სიახლისთვის გამოიწერეთ გვერდი.